Gasukviras, FSB agentis, Otar Partsxaladzis pulis gadasarchenat, sakartvelos khelisuplebam chveni pulit gariska. Qvela studentis, qvela pensioneris, sakhamtsipo mokhelis, fermeris, qvela kalibris mezarmis, dakiravebulebisa da damkiraveblebis, sakartvelos qvela mokhalakis tskhovreba sasorze dado. Ojachebi, romlebits gaqopile sakartveloshi da praktikulat qvela ojachidan vigatsa maints aris asuli sazogari da ikidan pul sagzaunis da am tanxis motsuloba imkhela ro praktikulat isi minakhaven am kveqanas vega shezdeben gadmorisqvas am pulis rats nishnas ro chven utseb pisierat er dgeshi sheleba katastrofulat davgarida da kveqanashi daiqo shimshi on amas ambo qolanari gazviadebis da gadacharbis garesha kveqanashi daiqoba chovlebra chimshi garda magisa ekha sasholo klassat ezakhian adamenebin chechovli arian ro sageblobern paratebit romitsas gada să წარმოებენ რომელთაც ინტერნეტში წერენ რაღაცებს, აი ყველაფერი მორჩება და დამთავრდება. Გარდა იმისა, რომ გადმორიცხვები არ იქნება ამ ქვეყნიდან გავა, თუ რამე კაპიტალი არსებობს, ანუ ფულს გაიტანს, თუ კი რამე სხვა კომპანია არსებობს, ყველა გაიტანენ აქედან ფულს. ჩამში ამის შედეგი იქნება ის, რომ ეს ქვეყანა უცებ ერთ დღეში შეიძლება ყოველთრად გაღარიბდეს. ამ ხელა შევიყოს ვარდნა ეკონომიკის ფულის ათქმელია, მაგრამ იქნება ათეულობით პროცენტი. ხო, ჩვენ შევა დაუბრუნდეთ. Auzi, da, hoi, 30 წლის წინ რო 30 არა კაი, 20 წლის წინ, 25 წლის წინ რო ქვეყანა იყო, იმ ქვეყანას შეიძლება აღმოშთით. Ეგ არის რეალობა. Ეგ ნიშნავს, რომ ბიუჯეტში აღარ იქნება ფული მათ შორის, ეგ ნიშნავს, რომ ბიუჯეტი რაზეც ფული იხარჯება, იქნება ეს პენსიების გაცემა თუ რაღაცებზე, მაგის ფული აღარ იქნება, ეს ნიშნავს, რომ ინფრასტრუქტურასაც უაკეთებთ ხა, ამის ფული აღარ იქნება. ისა ჩვენ შევქმნით წვალებით ამ 10 წლების განმავლობაში, ჩათვალეთ რომ უცებ ჩამოიშლება ყველაფერი. შეიძლება ქვის ხანაში დაუბრუნდებით რომ ვიძახი ახლა შეიძლება იმაზე მღვიმეებში რაღაცების ხატვა არ დავიწყოთ, მაგრამ დაუბრუნდებით მაქტოსალიზის ქვის ხანაში. ეროვნულმა ბანკმა კომერციულებს მოუწოდა გამონაკლისის სახით საერთაშორისო სანქციები არ გაეთვალისწინებინათ იქამდე, ვიდრე სანქცირებული საქმე სასამართლო არ განიხილავდა. Anu Partsxaladzis finansur momsakhurebaze uari are tkvat. Magram sakartvelos komertsiuli bankebi saertashoriso finansuri sistemis natsilia. Londonis saphondo birzheze tsarmodgenili TBC-sa da sakartvelos banks kidev damatebiti valdebulebebi aqt. Am valdebulebebtan sakartvelos kanondebloba tsinaagmdegobashi armodis. Sakartvelos kanoni komertsiuli bankebis shesakheb mateubneba. Komertsiul bankeb sheuzliat gaacheron nebismeri klientis angarishi da amis shesakheb aranari axsna ganmarteba armisen klients. Comerțiul bankeb ma uari განაცხადეს ეროვნული ბანკის პოლიტიკური გადაწყვეტილების შესრულებაზე. Banks, comerțiul banks, შეუძლია თქვენ არ მე დაუხუროს ანგარიში ის რომ არც ახსნა განმარტების გარეშე. Გაყინვა ფულის არ შეუძლია თუ არ არის სასამართლო განაცხადება და ეროვნული ბანკის ინსტრუქცია. Დახურვისა და გაყინვას შორის რა განსხვავება? რა, გეუბნება ბანკი რომ გიხურა, მაგას წაიღე ფული. Ა, წაიღე ფული? ხო. Da, manu, Rada Gvijda sakartvelos mokhalakheebs Partsxaladzis pulis ganaghdeba. Pirvel rikshi erovnuli bankis top menedžmenti. Tanamdeboba datova SEB-is prezidentis samma muadgilem da prezidentis mrchevelma. Ეს ასევე არის ქართული საბანკო სისტემის რეპუტაცია. ეს შეიძლება საქართველოში იყოს უწონო მეორე ხარისხოვანი ფენომენი, მაგრამ თავისუფალი სამყაროსთვის ეს არის მთავარი კაპიტალი, ნდობა, რომლის მოპოვებას წლები ჭირდება. დაკარგვას ერთი პრეს რელიზი. Ნებისმიერი ჩარევა პოლიტიკური დაანგრევს სისტემას და თქვენ კითხვაზე გასაგებად რო თქვა ეს გამოიწვევს სერიოზულ კოლაფს, გამოიწვევს იმ ხალხის პრობლემებს, რომელთაც ბანკში აქვთ ანგარიშები, გადარიცხვების, რაღაცის ყიდვის, ყველგან გამოიწვევს ლარის კურსი, ეკონომიკა, სამუშაო ადგილები, ყველაფერი გადის საბანკო სისტემაზე, ყველაფერი. Როზე არის სიგნალი, რომ ამ ქვეყნის ნდობა არ შეიძლება, ამ ქვეყნის ფინანსურ სისტემაში არსებობს ხვრელი, სადაც რუსები ფულს აკატავენ და ამის გამო უამრავი ვიღაცა მოერიდება ზოგადად ჩვენ ქვეყანას, ქართულ ბანკებთან საქმის დაჭერას. Ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენთან აღარ შემოვა უცხოური ინვესტიციები, აღარ შემოვლენ უცხოური ინვესტორები და ეს უკვე ხდება, ხო, ჩვენ თუ შევხედავთ სტატისტიკას, ბოლო სტატისტიკით, მაგალითად იგივე ბოლო კვარტალში, სულ ახალი ფული მთელ ქვეყანას შემოვიდა 80 მილიონი დოლარი. რაც არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი. პრაქტიკულად ჩვენთან ახალი ინვესტორი არ შემოსულა. რას ნიშნავს ახალი ინვესტორი არ შემოდის? ნიშნავს, რომ ჩვენ მაღალანაზღაურებადი სამსახურები ამ ქვეყანაში არ იქნება, როგორც არის დასავლეთში. რაც ნიშნავს, რომ სოციალური უზრუნველყოფა ისეთი არ გვექნება, როგორც არის დასავლეთში. რაც ნიშნავს, რომ პენსიები არ იქნება ისეთი, როგორც არის დასავლეთში, არამედ ყველაფერი იქნება ისე, როგორც არის რუსულ გუბერნიებში. მოდით ახლა ავხსნათ, რას ნიშნავს რუსული გუბერნია, ხომ? როგორც ხოროს ხალხი რუსულ გუბერნიაში. რუსულ გუბერნიაში არის უკიდურესი
გაჭიროება, რუსულ გუბერნიებში არის სიღარიბე, რუსულ გუბერნიებში ხალხი გარბის ქვეყნიდან, და ეს ყველაფერი საქართველოში ხდება ხომ, ანუ 100,000 კაცი გაიქცა მხოლოდ შარშან. საშუალო და მცირე ბიზნეს წარმოადგენლებმა უნდა იცოდნენ, რომ ხვალ შეიძლება, კი არა, აუცილებლად მათ მიაკითხავს, ცალკე კრიმინალი მიაკითხავს, ცალკე სახელმწიფო მიაკითხავს და მოთხოვს წილებს და მათი შრომის ნაყოფის გაზიარებას. ხოლო კარგად რუსულ გუბერნიაში ცხოვრობს მხოლოდ მართველი კლანი და მართველი ელიტა და მასთან დაახლოებული გარემოცვა. იგულისხმება, რომ ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება სწორედ მართველი კლანის პანიკის დასაცხრობად იყო მიღებული. მაგრამ მეორე მხრივ, საქართველოს დარჩენა საერთაშორისო საბანკო სივრცის მიღმა მათთვის კიდევ უფრო დიდი საფრთხეა. რა უნდა უყონ ასეთ შემთხვევაში პენსიონერი მამების ნაჩუქარ აურაცხელფულს? რა ნახტს ახლა ერთ ქვეყანას, სადაც მიეშურებიან ხოლმე ესე. ნორმალური IQ-ს და ინტელექტის მქონე ადამიანისთვის ეს ქცევა, რასაც ახლა ესენი აკეთებენ, უბრალოდ აუხსნელი არის. წარმოუდგენელია ესეთი რამე აკეთო, იმდენად დამაზარალებელია ეს შემთხვევა. უბრალოდ წარმოუდგენელი არის. ეს არის გამოწვევა, გამოწვეული იქნება, რომ მათ იგზნეს ის საფრთხეები, რომელიც ძალიან უახლოვდება მან, ხო? იმიტომ რომ ეს მათ იციან, რომ ძალაუფლება მარტივი შესანარჩუნებელია რუსულ გუბერნიაში. იმიტომ რომ რუსეთს თუ მისი გუბერნია ხარ, თუ მისი მონა ხარ, არაინტერესებს შენთან არის სამართალი, არ არის სამართალი, კაი სახელმწიფოა, ხალხი როგორ ცხოვრობს და ასე შემდეგ. ესე რუსული ჭაობი, რომლიდანაც ჩვენ ყველანი უნდა ამოვიდეთ, ამის რაც თავარია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს ახლოს არ ყოფილვართ არასდროს ამ ჭაობის ამოსვლიდან. უპატიებელი შეცდომა იქნება. არ არსებობს იქ თქვენ რას აკეთებდით, მე რას ვაკეთებდი, მე რა წარმატებას მივახციეთ, თქვენ რა წარმატებას მიაღწიეთ, თუ ჩვენ ამ შესაძლებლობას ვერ გამოვიყენებთ და ამ ქვეყანას ამ რუსულ ჭაობში დავტოვებთ. მაშინ, როცა მთელი განვითარებული სამყარო გვეუბნება, მოდით ჩვენთან. სების გადაწყვეტილება, მიუხედავად კომერციული ბანკების დაუმორჩილებლობისა, ეკონომიკის ექსპერტების აზრით უკვე იყო საკმარისი საფუძველი დასავლელი პარტნიორების რეაგირებისათვის. იმის გამო, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის ამ ქვეყნის მართლა რეალური პარტნიორი და მეგობარი და მაგ ქვეყანაზე დგას ამ ქვეყნის უსაფრთხოება და სუვერენიტეტი და სახელმწიფოებრიობა რეალურად მთელი ამ აწყობის განმავლობაში, იმის გამო, რომ მათ შორის აქ დიდი ინვესტიციებია განხორციელებული და ჩადებული აქვთ ბევრი რესურსი ამ ქვეყანაში, ამის გამო ისინი ამას არ აკეთებენ. თორე ლოგიკა მოითხოვს იმას, რომ რაც გუშინ თურნავამ გააკეთა, მაგაზე პასუხი უნდა იყოს იქიდან შესაბამისი პასუხი საქართველოს ფინანსურ სისტემასთან მიმართებაში. უბრალოდ ამას არ აკეთებენ, გვინდობენ. მაგრამ ეგ ნიშნავს, რომ არიზამენ არასოდეს. ეგ ნიშნავს, რომ მაგ რისკის ქვეშ ჩვენ ცხოვრობთ. ეგ ნიშნავს, რომ ერთი რუსის აგენტის გულისთვის ივანიშვილმა შემოაგდო ქვეყანა სასტოლზე. ყისიერი გადარიცხვის ნაცვლად კვირები და თვეები ლოდინი. კიდევ უფრო ძვირი კრედიტი, კიდევ უფრო გაუფასურებული ეროვნული ვალუტა, კიდევ უფრო მეტი სიღარიბე და ნაკლები პერსპექტივა. ეს არის რისკი, რომლის წინაშეც საქართველოს ხელისუფლებამ მისი მოქალაქეები დააყენა ერთი კაცის ქონების გადასარჩენად და რამდენიმე ასეთივე კაცის პანიკური შეტევის დასაცხრობად. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით დროის მანქანა უკან დატრიალდა. დღეს შეხვალ და ხვალ ზუსტად იქ შევაბიჯებთ, რისგანაც მთელი ეს წლები გავრბოდით.